Bakhui or imdidi hesis natsili ikneba romelits Bakhuis qris territoriaze ashendeba da sul 4 elektrosadgurs moitsavs. Tu Bakhui 225 megawatt energiyas gamoqobs, Bakhu 1, Bakhu 3 da Bakhu 5 tan ertad gamoqobili elektroenergiyis jami 57 megawatti ikneba. Როგორც ავტორებმა განაცხადეს, ეცდებიან გარემოზე მინიმალური ზემოქმედება მოახდინონ. ბახვისწყალი იმის შესაძლებლობას იძლევა, რომ ჰესებმა წყლის ბუნებრივ ვარდნაზე იმუშაონ. ძირითადი ხერხემალი, რომელიც არის ამ მთელი კასკადის, ბახვი 2, 25 მეგავატიანი ჰესია და ის მემორანდუმის მიხედვით უნდა გაეშვას 2013 წლის დეკემბერში. რაც შეეხება ბახვი 1-ს, ეს რეზერვუარი იქნება კაშხლით იქნება თუ ჩამონადენზე არ აქვს მნიშვნელობა, მისი გაშვება ნავარაუდებია 2017 წელს. ეს გადაწეულია ეს ვადა, იმიტომ რომ ზუსტად აი ეს პრობლემები რო ზედმიწევით შევისწავლოთ, ეკოლოგია, გარემოს გეოლოგია. Რაც შეეხება კაშხლს, იგი კურორტ ბახმაროს 3 კილომეტრით ქვევით, ბაისურას ხელებთან აშენდება. გამოყოფილი ელექტროენერგიის რეალიზება სავარაუდოდ თურქეთში მოხდება, რადგან როგორც პროექტის ერთ-ერთმა ავტორმა შამილ ბირკაძემ განაცხადა, დღეს საქართველოს საკმარისი ელექტროენერგია გააჩნია და ყოველი ახალი ჰესი ამიერიდან ექსპორტზე იქნება გათვლილი. საქართველო დღეს უკვე დაკმაყოფილებულია თავისი ჰიდრორესურსებით. რაც ახალი აშენდება, ეს უკვე გათვლილი არის არა საქართველოს ბაზარზე, არამედ თურქეთის ბაზარზე. იქვე ისიც, რომ შესაძლებელია ვაკიჩურიდან ბახმაროს მიმართულებით 20 კილომეტრიანი უმოკლესი გზა გავიდეს. მართალია იგი მეხუთე ხარისხის ტრასა იქნება და პირველ ეტაპზე მხოლოდ მოიხრეშება, მაგრამ თუ ბახმაროს განვითარება დღეს საქართველოსთვის პრიორიტეტულია, მაშინ მისი პირველი ხარისხის გზატკეცება უკვე ინფრასტრუქტურის სამინისტროს პრეროგატივაა.